საქართველოში პენსია 10 ლარით იზრდება. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება 2015 წლის 1 სექტემბრიდან შევა ძალაში და ცვლილებებით ყველა კატეგორიის პენსიონერი ისარგებლებს. მოსახლეობა, რომელმაც საპენსიო ასაკს უკვე მიაღწია მთავრობის სხდომაზე მიღებულ გადაწყვეტილებას პენსიის 10 ლარით გაზრდასთან დაკავშირებით, არაერთგვარ ოვნად აფასებს. ქრონიკის მიერ გამოკითხულთა ნაწილის თქმით, გადაწყვეტილება დადებითია, ნაწილი კი მიიჩნევს, რომ 10 ლარიანი მატება მათ ფინანსურ მდგომარეობაზე მნიშვნელოვნად არ აისახება. თუ დავუმატებს ჩვენი მთავრობა, მოუმატებს, ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის. წაბლებსაც ვიყიდ და რაღაც შეღავათები გვექნება. მან შეღავათია. მადლობელი ვარ სახელმწიფოსთვის. კარგია, მაგრამ უფრო მეტი როგორ ყოფილიყო, უკეთესი იქნებოდა. ფინანსთა მინისტრის ნოდარ ხადურის განცხადებით, პენსია 2016 წელსაც მოიმატებს. თუმცა კონკრეტულად რა მოცულობით გაიზრდება, ამ ეტაპზე დადგენილი არ არის. 1 სექტემბრიდან პენსია გაუტოლდება და გადააჭარბებს საარსებო მინიმუმს. ჩვენი დაპირება იყო, რომ არსებულ საარსებო მინიმუმს გაუთანაბრდებოდა პენსია და ეს დაპირება ჩავთვალოთ, რომ უკვე შესრულებულია 1 სექტემბრის, ასე ვთქვათ, სექტემბრის პენსიას ჩვენი ხანშესული თანამოქალაქეები უკვე გაზრდილი რაოდენობით. შეგახსენებთ, რომ პენსიის გაზრდასთან დაკავშირებით ცვლილება ძალაში 2015 წლის 1 სექტემბერში.